ტურისტული სეზონის წინ ბათუმის დელფინარიუმი, ზოოპარკი და გასართობი ცენტრი ციცინათელა შესაძლოა დაფინანსების გარეშე დარჩეს. კომპანია, რომელსაც 19 წლის ვადით აქვს ამ ობიექტების მართვის უფლება, კოტრდება. მენეჯმენტ სერვის ხელისუფლება 5 მილიონი ლარით ქართული ოცნების რეგიონული ოფისების გამოაჯარიმებს. ჯარიმის ოდენობა კი კომპანიის აქტივებს ბევრად აღემატება. თავის დროზე ბათუმის დელფინარიუმი და ზოოპარკი ბიძინა ივანიშვილმა აღადგინა და მერია საჩუქრად გადასცა, თუმცა იმის გამო, რომ ადგილობრივმა ხელისუფლებამ ცხოველების გამოკვება ვერ შეძლო, ის სამართ ავად მენეჯმენტ სერვის გადასცა. ბათუმში ჩასულ ტურისტებს შესაძლოა დელფინარიუმი და ზოოპარკი დახურული დახვდეთ. კომპანია მენეჯმენტ სერვისი, რომელსაც ამ ობიექტების მართვის უფლება ბათუმის მერიამ 19 წლის ვადით გადასცა, გაკოტრების პირასა. მიზეზი კონტროლის პალატის მიერ დაკისრებული ჯარიმა. დელფინარიუმი ერთ-ერთი ისეთი ადგილია, სადაც ერთობიან ბავშვები და პარკი, მით უმეტეს ისეთ ტერიტორიულად ისეთ ადგილზეა, რომ მნიშვნელოვანია, რომ იყოს ბათუმისთვის და ვფიქრობ, უნდა გამოიძებნოს ისეთი საშუალებები, რომ შენარჩუნდეს და იქნეს ფუნქციონირება, ქონდეს პარკს. მენეჯმენტ სერვისი ბათუმის დელფინარიუმს ყოველთვიურად 300.000 ლარი დაფინანსებდა. ამთან ხითიღებდა ხელფას დელფინარიუმის ზოოკუთხისა და აკვარიუმის 200-მდე თანამშრომელი. თუ დაეკისრა რა ჯარიმა მენეჯმენტ სერვისს, ბუნებრივია ის გამოიწვევს მის ფინანსურ დაზარალებას და როგორც თვითონ ამბობენ, გაკოტრებას. როგორც კი ეს კომპანია გაკოტრდება, ჩვენ შეგვიწყდება დაფინანსება. გაურკვეველია ქობულეთის ციცინათელას ბედი, რომელსაც მენეჯმენტ სერვისი თანხას სეზონურად ურიცხავდა. კომპანია სიმართლის გარკვევას სასამართლოში ცდილობს, საქმე სხვა სააპელაციო სასამართლო განიხილავს. ფორმალურად დარჩენილია თბილისის სააპელაციო სასამართლოს ხდომა. რეალურად დღესაც ცხადია, რომ არაფერი არ შეიცვლება და ძალაში დატოვებს, იმიტომ რომ მოსამართლეები ხშირ შემთხვევაში გადაწყვეტილებებს ღებულობენ პროცესის განხილვამდე. რამდენიმე კვირის წინ კონტროლის პალატამ მენეჯმენტ სერვისის მიერ რეგიონებში ქართული ოცნებისთვის ოფისების მიქირავება არამომგებიან საქმიანობად შეაფასა და კომპანია 5 მილიონამდე ლარით დააჯარიმა. მენეჯმენტ სერვისში ამბობენ, რომ კომპანია ჯარიმის გადახდას ვერ შეძლებს.